რამდენად დამსახურებულად გამოიწერა პრემიები საკრებულოს თანამდებობის პირებსა და საკრებულოს აპარატის თანამშრომლებზე, რომელიც მათ თვენახევრიანი მუშაობის შემდეგ უნდა მიიღონ და მოხმარდება თუ არა ეს ნახები ქველმოქმედებას. 18 თანამშრომელზე დაახლოებით 23000 ლარის გაცემის ბრძანებას ხელი საკრებულოს თავმჯდომარე ვახტანგ ღამბაშიძე მოაწერა. თუმცა პატრიოტ ალიანსის ლიდერის მიერ მოწყობილი ბრიფინგზე მოწვეულ ჟურნალისტებთან ის არ გამოჩენილა, ამიტომ კითხვაზე პასუხის გაცემა მის მოადგილეს მოუწია. სესტეფონის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თანამდებობის პირებისა და საკრებულოს აპარატის მომსახურეების წახალისების შესახებ მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის ბრძანება საკრებულოს წევრმა საქართველოს პატრიოტ ალიანსის სესტეფონის ორგანიზაციის თავმჯდომარემ გიგა გაბრიჭიძემ ბრიფინგზე გააპროტესტა. მისი თქმით, საპრემიო დანამატები, რომელიც 18 თანამშრომელზეა გათვლილი, საკრებულოს თანამდებობის პირებს არ დაუმსახურებიათ. შესაბამისი შინაარსის განცხადებით ის ქვეყნის მთავრობის მეთაურს გიორგი კვირიკაშვილს მიმართავს. 2017 წლის 21 დეკემბრის ბრძანებულებით, რომელიც გამოცემულია საკრებულოს თავმჯდომარის მიერ, პრემია დანამატებთან დაკავშირებით, გამოცემული იყო განკარგულება 24 პიროვნებაზე, აქედან დღეს შესრულება შეიტანეს და განკარგულებაში შევიდა ცვლილება და მიიღეს 18 ადამიანზე. ეს გამომდინარეობს იქედან, რომ 21 დეკემბერს, როდესაც ბრძანება გამოიცა, მაშინ არ იყო ორი ფრაქციის თავმჯდომარე დამტკიცებული, დამტკიცდა 22 დეკემბერს და აქედან გამომდინარე შეიცვალა განკარგულება. მე მინდა მიმართო საქართველოს პრემიერ-მინისტრს ბატონ გიორგი კვირიკაშვილს. შეაჩეროს პრემია დანამატების გაცემა, რადგან სულ რაღაც ერთი თვეა რაც დაიწყო საკრებულო ფუნქციონირება და ჯერ არავის არაფერი არ გაუკეთებია იმის საფასური, რომ ამხელა პრემია დანამატები გამოიწერონ. ხელფასების ოდენობა, რომელიც 2650 ლარს შეადგენს საკრებულოს თავმჯდომარის ხელფასი და ხელფასის ოდენობა აქვს გამოწერილი პრემია. აქ არის ძირითადად გამოწერილი საკრებულოს თანამდებობის პირებზე გაცემული სახელფასო დანამატები და აპარატის თანამშრომლებზე. გიგა გაბრიჭიძის განცხადებას საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილემ თეიმურა საყვარელიძემ უპასუხა. მისი თქმით, აღნიშნული საპრემიო ფონდი 2017 წლის ბიუჯეტშია გაწერილი და მის მიმღებ პირებს მისი დახარჯვა ქველმოქმედებისთვის აქვთ განზრახული. ეს პრემიები ჩვენ დაგვხვდა წინა საკრებულოდან, ეს არის წელიწადში ორჯერ. ჩვენ ამ პრემიებს როგორ გამოვიყენებთ? ეხლა რო აქ მობძანდით, ხო? ჯერ უნდა გაგეგმოთ, თუ დაირიცხება ეს პრემია, მე ეს პრემიები რო დაირიცხება, იმ პრემიებს როგორ გამოვიყენებთ? ან ვისთვის გამოიყენებთ? ეს ბიუჯეტში არის ასახული. ეს რო არ გამოგვეყენებინა, ვერაფრის სხვა სახელს ვერ დავარქვით, ხო? ჩვენ გვაქვს ჩაფიქრებული საქველმოქმედოდ გავაკეთოთ, აი არის ხუთშვილიანი ოჯახების შვილიანი დღეს ქონდა ზუსტად მაგარ საუბარი და სოციალურად დაუცველებს და ამათ მოხდნოთ ეს თანხები. ბრიფინგზე მოწვეული მედია საშუალებების წარმომადგენლები საკრებულოს თანამდებობის პირებისა და აპარატის თანამშრომლებისგან მოითხოვდნენ პასუხს კითხვაზე, რამდენად არის მიზანშეწონილი პრემიების მიღება ისეთ შემთხვევაში, როცა ახალმა საკრებულო მუშაობა რამდენიმე კვირის წინ შუა ნოემბრიდან დაიწყო. ბრძანება გაცებული ამაკო, ჯერ დარიცხული არ მოხდა. მაგრამ აი რა დამსახურებისთვის არის ეს პრემიები ბრძანება დაწერილი? ჩვენ რა შუაში ვერ, ჩვენ ერთვიან, ეს არის საკრებულოს ხალასყოდილა, ვინ საკრებულოში მოღვაწეობს და იყო და ჩვენ მთლიანობაში რომ მოყვა ისა და მოხდა ისა და ირიცხა. ჩვენ ბიუჯეტთან დაკავშირებით რაც იყო, ყველაფერი გაკეთებული მოს, ხოლმე მოწვეული მაქ, ხალასყოდილებული მიღებული ვობს. მე 4 წელი მოშავაკ და მოკითხე. ხო არა, მე ამბობ თუ ახალი საკრებულო, ახალი საკრებულოს ვიარავინ მეკითხება. ბრძანების მიხედვით საკრებულოს თავმჯდომარე, მისი მოადგილე, 5 კომისიისა და 2 ფრაქციის თავმჯდომარე და 9 საკრებულოს აპარატის თანამშრომელი ხელფასის ტოლს საპრემიო დანამატს მიიღებს.